ახალი შეტევა ფაროსანას წინააღმდეგ, რას ითვალისწინებს მავნებელთა ბრძოლის სტრატეგია, რომელიც მოიზიდა და მოკალის პრინციპით ჩატარდება. Წლის პირველი წარმატებული ზესტაფონელი მოჭიდავეები სამი ჩემპიონი ქვეყნის მთავარი ასპარეზობიდან ჭიდაობა სამბოში. Მოიზიდე და მოკალი ახალი კამპანია ფაროსანას წინააღმდეგ აქტიურ ღონისძიებებს გარემოს დაცვისა და სოფლის მეურნეობის სამინისტრო მავნებელთან საბრძოლველად აპრილიდან დაიწყებს. მინისტრის მოადგილე გიორგი ხანიშვილის განცხადებით, ფაროსანა გააქტიურებას მაშინ იწყებს, როდესაც სადღეღამისო ტემპერატურა 15-17 გრადუსს აღწევს. მისივე განმარტებით, სწორედ ამ პერიოდში იგეგმება პრობლემური კერების გამოსავლენად ფერომონების განთავსება მთელი საქართველოს მასშტაბით. სახელმწიფო გააკეთებს სრულ და საყოველთაო მონიტორინგს მთელი საქართველოს მასშტაბით. ეს ნიშნავს, რომ ჩვენ განვათავსებთ ფერომონებს მთლიან ტერიტორიაზე, გვექნება ელექტრონული რუკა ნებისმიერი ადგილი, სადაც განთავსებული იქნება ფერომონი, მოხდება დათვალიერების ქვეშ და როგორც კი ფაროსანის ან მისი შთამომავლობის კონცენტრაცია მიაღწევს საშიშ რაოდენობას, სურსათის ეროვნული სააგენტოს მიერ გაცემული იქნება სათანადო რეკომენდაცია. მოიზიდე და მოკალის პრინციპის მიხედვით შეიქმნება ადგილები, სადაც ფერომონების საშუალებით მოიზიდავთ მავნებელს და მოხდება მათი ლიკვიდაცია წერტილოვანი დარტყმით, რათა არ მოხდეს მთლიანად ტყის მასივების გარემოს შეწამვლა, რაც არ შეიძლება, განაცხადა ხანიშვილმა. მიმდინარე წელს სატრანსპორტო საშუალებების ჩამურიოდენობა 160 ერთეული იქნება. ტექნიკის შეძენაზე გათვალისწინებულია 20 მილიონი ლარი, წამალზე კი 15 მილიონ ლარზე მეტი დაიხარჯა. ადმინისტრირების საწვავის შესაძენად და საზოგადოების ინფორმირებულობისთვის გამოყოფილია ასევე 15 მილიონ ლარამდე. ჯამურად ფაროსანას წინააღმდეგ ბრძოლას 2018 წელს 50 მილიონი ლარი მოხმარდება. საქართველოს ფინანსთა სამინისტროს საგამოძიებო სამსახურის თანამშრომლებმა გატარებული ოპერატიულ სამძებრო ღონისძიებებისა და საგამოძიებო მოქმედებების შედეგად ყალბი ფულის შენახვა გასაღების ფაქტზე ერთი პირი დააკავეს. გამოძიებით დადგინდა, რომ ბრალდებულმა შიდა ქართლის რეგიონში 4 ერთეული ყალბი 100 დოლარიანი კუპიურა გაასაღა. დაკავებისას ბრალდებულისგან დამატებით ამოღებულ იქნა 200 დოლარის ოდენობის ყალბი კუპიურა. საქმეზე გრძელდება გამოძიება სისხლის სამართლის კოდექსის 212 მუხლის პირველი ნაწილით. საქართველოს ფინანსთა სამინისტროს საგამოძიებო სამსახურის თანამშრომლებმა გატარებული ოპერატიულ სამძებრო ღონისძიებებისა და საგამოძიებო მოქმედებების შედეგად ყალბი ფულის შენახვა გასაღების ფაქტზე ერთი პირი დააკავეს. გამოძიებით დადგინდა, რომ ბრალდებულმა შიდა ქართლის რეგიონში 4 ერთეული ყალბი 100 დოლარიანი კუპიურა გაასაღა. ბრალდებულის დაკავებისას დამატებით ამოღებულ იქნა 200 დოლარის ოდენობის ყალბი კუპიურა. საქმეზე გრძელდება გამოძიება საქართველოს სისხლის სამართლის კოდექსის 212 მუხლის პირველი ნაწილით, რაც სასჯელის სახით ითვალისწინებს თავისუფლების აღკვეთას 4-დან 7 წლამდე ვადით. სპორტული სკოლის ჭიდაობის სექციაში ტატამზე სხვებთან ერთად მთელი დატვირთვით ვარჯიშობენ წლის პირველი ზესტაფონელი ჩემპიონები. გაგა ბახტიძე და ალექსის ვიანაძე სპორტული სკოლიდან, გოგა ვარდოსანიძე საჭიდაო კლუბ ფალავნიდან ქვეყნის პირველობაზე ჭიდაობა სამბოში უმაღლეს კვარცხლბეკზე ავიდნენ და ჩემპიონების რანგში დაასრულეს ასპარეზობა. სამივე მათგანი გასული წლის ტიტულოვანი სპორტსმენია, მათ ქვეყნის, ევროპისა და მსოფლიო ასპარეზობებზე არაერთი შთამბეჭდავი მიღწევით გაახარეს ზესტაფონელი გულშემატკივარი. ტრიუმფის შემდეგ ისევ დაიწყო თავიდან შრომა საქართველოს ჩემპიონატისთვის მზადება ჩატარდა თბილისში. ევროპაზე და მსოფლიოზე დასაყენებელი ისევ იყო ახალგაზრდებში რა. მომეწია 4 შეხვედრის ჭიდაობა და კიდეც მოვიგე. იყო რაღაც შეცდომები, რაღაც ხარულებები, მაგრამ ყველაფრის მიუხედავად მაინც მოხერხდა მოგება და ჩემპიონობა. ახალგაზრდებს შორის ვიჭიდავე 57 კილოში. 4 შეხვედრა მოვიგე და გავხდი საქართველოს ჩემპიონი. აპრილში გამართება ჩეხეთში ევროპის ჩემპიონატი, სადაც მივიღებ მონაწილეობას და ვეცდები, რომ ჩემპიონი დავბრუნდე და ვასახელო საქართველო და ჩემი ქალაქი.
ჭიდაობას სამბოში ზესტაფონი პოზიციებს ამჯერადაც ართმობს, ამბობს მწვრთნელი და განმარტავს, რომ აღნიშნული შედეგები საქართველოს ნაკრებში მათი წევრობის გარანტიაა. მისი თქმით, ვაჟებთან ერთად ზესტაფონი სპორტულ ღირსებას საერთაშორისო სარბილზე მარიამ ცერცვაძეც დაიცავს. ძალიან დიდი შედეგი აჩვენა ზესტაფონის რაიონმა. ჩვენ ასე ვთქვათ, ლიდერის პოზიციაში ვართ ყოველთვის და ეს პოზიციები არ დაგვიკარგავს. სამი ჩემპიონი გაგვიხდა, რომელთაც ახლა ბელემ მიეგზავრებიან ჩეხეთში ევროპის პირველობაზე და აღსანიშნავია, რომ ოქტომბრის თვეში მსოფლიო პირველობა იმართება ჩვენ დედაქალაქში, თბილისში და ჩვენ ამხელად 4 ადამიანი სპორტსმენით გამოდივარ ზესტაფონი და მეულოცავ ამ ბიჭებს და ერთ გოგონას ამ დიდ წარმატებას. მეულოცავ ალექსის ვიანაძეს, გაგა ბახტიძეს, გოგა ვარდოსანიძეს და მარიამ ჩეჩვაძეს ამ დიდ წარმატებას. საქართველოს ნაკრების შემადგენლობაში პირველად შევა ასევე კიდევ ერთი ზესტაფონელი მოჭიდავე შალვა გურეშიძე. 14 წლის მძიმე წონასთანმა საქართველოს ჩემპიონატში მესამე ადგილი დაიკავა. შევჭიდავე მძიმე წონაში. სულ ხუთი შეხვედრა, საიდანაც ერთი დავთმე და ოთხი მოვიგე. ავიღე მე, დავიკავე მესამე ადგილი და შევიდე საქართველოს ნაკრებში პირველად. იყო პატარა შეცდომა, რომელსაც გამოვასწორებ და 6 წელს იმედი დიდ შედეგებს დავდებთ. პერსპექტიული მოჭიდავის მწვრთნელი ამბობს, რომ ზესტაფონელმა სპორტსმენმა ამ ეტაპზე თავისი შესაძლებლობების მაქსიმუმი გააკეთა. ნაკრების შემადგენლობაში კი მისი მონაცემი კიდევ უფრო მეტად განვითარდება. აღსანიშნავია ეს ფაქტი, რომ ამ ასაკში პირველად ჩატარდა საქართველოს ჩემპიონატი, რასაც საქართველოს ჩემპიონატი ქვია. იყო რამოდენიმე, ჰქონდა ჩვენ საერთაშორისო ტურნირებზე გამოცდილება, ჰქონდა რაღაც ხსოვნის ტურნირებზე გამოცდილება, მაგრამ რასაც საქართველოს ჩემპიონატი ქვია, პირველად ჩატარდა ამ ასაკში და აღსანიშნავია, რომ ძიმე წონაში ყოველთვის რთულია. ყოველთვის რთულია, მით უმეტეს ერთი წლით უფროსებში მიიღო მონაწილეობა და რა ვიცი, მე ვთვლი, რომ ამ ეტაპზე ამ ბავშვისთვის მაქსიმუმი იყო ეს შედეგი. რაც მთავარია, რომ არის მონდომილი, არის შრომის მოყვარე, არის ძალიან თავდადებული თავის საქმის მიმართ და იმედები გვაქვს, რომ კიდევ უფრო ბევრი შედეგს მიაღწია. სპორტული სკოლის ჭიდაობის სექციაში ინტენსიური ვარჯიშები მომავალ ასპარეზობებში წარმატებების მოპოვების მოტივაციით გრძელდება. საფეხბურთო კლუბ ზესტაფონის ახალი ფორმაციის პირველი გუნდი მოახლოებული სეზონისთვის სტარტისთვის მზადებას განაგრძობს. ზესტაფონელთა გუნდმა მორიგი ამხანაგური მატჩი გამართა. ზესტაფონის ბაზაზე მარგველებს ქუთაისის საფეხბურთო კლუბ ტორპედოს მეორე გუნდი დაუპირისპირდა. შეხვედრის პირველი ნახევარი ქუთაისელთა უპირატესობით წარიმართა და მათი გამარჯვებით ანგარიშით 3-1 დასრულდა. მეორე ტაიმში კი თამაშის სურათი შეიცვალა. უპირატესობას უკვე მასპინძლები დაეუფლნენ და საფინალო სასტვენამდე მათ ანგარიშით არიში წონასწორობის აღდგენა მოახერხეს. 3-3 ზესტაფონის რიგებში გატანილი გოლებით თავი ავთანდი ლეგუტიძემ, გოგა არაბიძემ და ამური საცერაძემ გამოიჩინეს.